Natia Turnavas, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მთავრობაში მაღალ თანამდებობას იკავებდა, ახლა აღარ ადარდებს მიხეილ სააკაშვილის ბედი. ეკონომიკის მინისტრის აზრით, როცა მსოფლიოში უამრავი ადამიანი შიმშილობს, მისთვის მესამე პრეზიდენტზე შეკითხვის დასმა არაადეკვატურია. Რაც ეხება თავად მოსახლეობის შიმშილს, ნათია თურნავა ის მინისტრია, რომელიც ამტკიცებს, რომ ეკონომიკა გამოცოცხლებულია და წინ მიდის, ხელფასების ზრდა კი გარდაუვალია. Არადა საპირისპიროს ამბობს მონაცემები, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში მდგომარეობა ყველა მიმართულებით გაუარესებულია, რეკორდულად არის გაზრდილი შემწეობის მიმღებთა რიცხვი. Ჩვენი კოლეგა ქეთი ნადიბაიძე ეცადა გარკვეულიყო მინისტრის განცხადებების თანმიმდევრობაში. Moşimşile mokalakhebi gaxsena dges ekonomikis ministrs Moşimşile mesame prezidentis shesakheb dasmulma shekitkhvam sheizleba itkvas rom dges aghiarebit sheitsada Natia Turnava tavi aeridebina am kitkvistvis da man uadgiloda ukherkhuli utoda kitkvas mashin rotsa kveqanashi bevri mshieri da gharibi adamiania შიმშილობს თუ არ შიმშილობს მე არ მიწყინოთ ფიქრობ რომ არაადეკვატური კითხვა ეკონომიკის მინისტრის მიმართ. ეხლა მთელ სოფლიოში მილიონობით ადამიანი შიმშილობს სიგარების გამო. საქართველოში ჯერ სამწუხაროდ სიგარების პრობლემა გვაქვს. თქვენ რომ მეკითხებოდეთ მე ეკონომიკის მინისტრს რას ვაკეთებთ იმისთვის და ბევრ რამეს ვაკეთებთ რომ შიმშილის პრობლემა ბოლომდე აღმოიფხვრა საქართველოში და არავის უჭირდეს კვება სიგარების ვებრძოლოთ, მაშინ იქნებოდა სწორი კითხვა ჩემთან. ეხლა ესე თავხეთ გაცადებებს რომ მოусმეთ ხო? ხო არ შეიძლება ყველაფერი აი რაღაც ესეთი უტიფრობა ხალხს შევთავაზოთ და შევასაღოთ. Ერთდროს მიხეილ სააკაშვილის ეკონომიკური გუნდის წევრს პირველივე პასუხი საჯაროდვე მესამე პრეზიდენტის მოქმედმა თანაგუნდელებმა დაუბრუნეს. ნათია თურნავას, რომელსაც მოშიმშილა მესამე პრეზიდენტის შესახებ დასმულმა შეკითხვამ დღეს მშიერი მოქალაქეები გაახსენა, შეახსენეს, რომ ქვეყანაში არსებულ უმძიმეს სოციალურ ფონზე პასუხისმგებელი სწორედ ის და მისი პოლიტიკური გუნდია. მართლა შეურაცხყოფელია. ქალი არის მინისტრთა კაბინეტის წევრი და ამბობს, რომ ქვეყანაში აღიარებს უამრავი მოშიმშილია და ბრალი ვისია მაინტერესებს იმ გუნდის, რომელიც 9 წელი აღარ არის ხელისუფლების სათავეში თუ იმ გუნდის, რომელიც დღეს მართავს ხელისუფლებას. Მე მგონი მისი ბრალია, ხო? ეკონომიკის მინისტრის დღევანდელი განცხადება, რომელიც აღიარება აღმოჩნდა ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის შეცდომების შეხსენების და მოქალაქეების მთავარ პრობლემაზე პასუხისმგებლობის დაკისრების მიზეზი კიდევ ერთხელ გახდა. სამთავრობო ტრიბუნიდან ის დღესაც ირწმუნებოდა, რომ სიღარიბის და უმუშევრობის მოსაგვარებლად ბევრი რამ კეთდება. თუმცა დღეს ქვეყანაში სოციალურად დაუცველი მოქალაქეების რეკორდული მაჩვენებელია. Sosyalur şemceobas amjamat 628,156 mokalake iğebs. Xolod bolo ert tselshi zghvars miğmam qopta sias titkmis 126,000 adamiani sheemada. Sosyalurad dautsveleps shoris qvelaze meti bavshuya 166,617. Soret kartuli otsnebis khelisuflebis pirobebshi dado UNICEF-ma bavshta sigaribis sagangasho shepasebats, romelsats kartulma otsneba premier Kvirikashvilis postit shetsira. საქართველოში ბოლო 9-10 წლის განმავლობაში ფაქტიურად ერთულ მოსახლეზე დოლარში გამოხატული ეკონომიკა საერთოდ არ გაზრდილა. 10 წელი ფაქტიურად დავკარგეთ. მოუპარეთ თაობებს. ყოველწლიურად იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც შემწეობაზე არის დამოკიდებული და მთავარი პრობლემა ის არის, რომ კიდე უფრო მეტი არის იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ამ დახმარებას ითხოვს. ანუ ბევრად მეტ ადამიანს ჭირდება დახმარება, ვიდრე სახელმწიფო მათ ეხმარება, ვიდრე სახელმწიფოს ეს შეუძლია. ეკონომიკის მინისტრის დღევანდელი აღიარება ქვეყანაში არსებულ მწვავე სოციალურ პრობლემებთან დაკავშირებით ქართული ოცნების საპარლამენტო ლიდერებმაც გაიმეორეს. მოცემულობის შეცვლა უნდა სააკაშვილს, რომ თავისი შიმშილობით ეს ყურადღება გადაიტანოს იმისკენ, რასაც ქვია რაღაც პოლიტიკური დივიდენდის მიღების და საერთოდ რევოლუციური პროცესების განვითარება. ნათია თურნავა ლაპარაკობს პრობლემებზე, რომელიც საზოგადოებას რეალურად გააჩნია. ამის საპასუხოდ, როდესაც მინისტრს არაფერი აქვს სათქმელი და ახლა სპეკულირებს მისი პოლიტიკის მიერვე დამშეული ადამიანებით, ეს უბრალოდ არის სამარცხვინო. ისიც რომ პირდაპირ ვთქვათ, მიშას თემა არის დღეს აქტუალური და ხალხს ისე მსნელს მისას შეეცებს, ეს არის ქართული ოცნების დასახურება, რომ 9 წლის მანძილზე არაფერი ღირებული არ შეუ ნიამ ადამიანებს. ასეთი ნიშნის მოგებით სიღარიბეზე საუბარი არის გაუმართლებელი ჩემი აზრით და ზუსტად ამიტომ უნდა წავიდეს ეს ხელისუფლება. Პოლიტიკური ოპონენტები ხელისუფლებას საზოგადოებისთვის ყველაზე უფრო მგრძნობიარე და მთავარ პრობლემად ქცეული თემით სპეკულირებაში ადანაშაულებენ. ამ პოლიტიკური ურთიერთბრალდებების ფონზე კი საქართველოს მოქალაქეების სოციალური მდგომარეობა უარესდება. უკვე წლებია თითქმის ყველა კვლევითი ორგანიზაციის გამოკითხვებში სიღარიბე და უმუშევრობა, როგორც საქართველოს მოქალაქის მთავარი პრობლემა, მოწინავე პოზიციას ართმევს.